ჩემი სიკვდილის მკვლელი ხარ. ჩემი ყოველი წამი ხარ, ჩემი ყოველი ფეთქვა, ჩემი ყოველი სიტყვა ხარ, რაც კი მითქვამს და მეთქვა. უსასრულობის კიბე ხარ, ციდან ცამდე რომ ადის, ჩემი სიკვდილის მკვლელი ხარ ყველა სევდის და დარდის. ღამით მოსული ნატრა ხარ, დამტკბარი ღამის ხილვით, მზერის სიეშხის ტყვია ხარ დაჭრილი მისი ხიბლით. ჩემი ლექსების ტალღა ხარ, ჩემი სიცოცხლის ფერის ხარ, მაფშალიას გალობა ბახში ობლად რომ ღერის. სამოთხის კარის ღურბლი ხარ, ვარდთა სურნელის მფენი, შენ სიყვარულის ხატი ხარ, მე კი მოცველი შენი.